ამბავი, ჯიპისი ჩვენი მეგობარი კომპანია, მათ სამწუხაროდ ვერ მივედი, იმიტომ რომ გადაღება მქონდა ბაკურეში, შესანიშნავი ღონისძიება ჰქონდათ, სადაც 2024 წლის ტენდენციებზე, თავის მოვლის რიტუალებზე და მოკლედ ყველა იმ ახალ პროდუქტზე და სასარგებლო რჩევებზე ილაპარაკეს და მოდი ახლა ვნახოთ სიუჟეტი და მე განვიხილოთ. ჯიპისი კლუბმა წლის შემაჯამებელი ღონისძიება პარაგრაფ თბილისში გამართა. სპიკერებთან ერთად საზოგადოებას 2024 წლის სილომაზისა და მოდის ტენდენციები წარუდგინა. ჯიპისი კლუბის წევრები ხშირად იღებენ მნიშვნელოვან რჩევებს სხვადასხვა სფეროს წარმატებული პროფესიონალებისგან. ვარ ჯიპისი კლუბის წევრები, მე ვარ პირადად წარმოქმნილი როგორც სპიკერი და საახალწლო ჯიპისი თავის მომხმარებელს, ასე ვთქვათ, ესე ულოცავს საახალწელს. ჩემი სასაუბრო თემა არის მოდა თავისთავად, ეს ყოველთვის მოსალოდნელია ალბათ. მე გავამახვილე ყურადღება 2024 წლის ტრენდებზე, ასევე საახალწლო ტანისამოსზე, რა ფერები, რა სიახლე უნდა შევიტანოთ 2024-ში ჩვენს გარდერობში. ჯიპისი საფია ფოქსელი არის beauty and the boxes. ერთგული პარტნიორი ჩვენ თელ წლის განმავლობაში თანამშრომლობდით და გავაგრძელებთ 2024-ში თანამშრომლობას. გავიგეთ 2024 წლის ახალი ტენდენციების შესახებ თუ ფეშენში, თუ ბიუტიში ძალიან საინტერესო იყო. პირადად მოწვეული ვარ როგორც სპიკერი მოდის სფეროში, ვისაუბრე მოდის ტენდენციებზე. დიდი სიამოვნებით მივიღე მონაწილეობა. მე თვითონ ვარ ერთგული მომხმარებელი ჯიპისის და დიდი სიხარულით მოვედი, ესე ვთქვა. აი ამ ღონისძიებაზე და ჩავატარეთ, მე ვფიქრობ ძალიან წარმატებულად. საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე პირველად ჯიპისი კლუბი შეიქმნა, რომელიც სრულად მორგებულია ერთგული მომხმარებლების ინტერესებზე. შემაჯამებელ ღონისძიებაზე მოსულმა სტუმრებმა საინტერესო და საჭირო რჩევებთან ერთად გათამაშებაშიც მიიღეს მონაწილეობა. 462 ჩვენ მხრიდან წარვადგინეთ ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები, რომლებიც ჩვენს ქსელში მომხმარებელს დახვდება 2024 წელს. ასევე ის ტენდენციები, რაც სილამაზის და მოდის სფეროში იქნება აქტუალური მომავალი წლის განმავლობაში. ღონისძიება მასპინძლობდა ჯიპისი კლუბის წევრებს. ჯიპისი კლუბი თითქმის ერთი წელია უკვე არსებობს და თავის მომხმარებელს ანებივრებს მრავალფეროვანი ღონისძიებებით, მასტერკლასებით, რომლებიც არის მორგებული ჩვენი მომხმარებლის სურვილებს, ინტერესებს და მათი მხრიდან მიღებული უკავშირის საფუძველზე გადავწყვეტეთ, რომ ეს ღონისძიება იქნებოდა სწორედ ის, რაც მათ ინტერესს მიიპყრობდა ყველაზე მეტად. ჯიპისის ფრენდი დაარსების დღიდან უკვე 28 წელია. მუდმივად ცდილობს საავთიაქო ჩარჩოებიდან გამოსვლას და მომხმარებლისთვის ინოვაციური პროდუქტების, სერვისების თუ პროექტების შეთავაზებას. ჯიპისი კლუბი კი 2024 წლიდან განახლებული ფორმატით გააგრძელებს პოზიციონირებას.